Ომი უკრაინაში გრძელდება, რუსეთმა ოდესის ოლქზე მორიგი მასშტაბური თავდასხმა განახორციელა. ოკუპანტებმა 19 უპილოტო საფრენი აპარატი და ორი ზებგერითი რაკეტა ონიქსი ისროლეს. სამიზნე გახდა პორტების ინფრასტრუქტურა. რაკეტების ჩამოვარდნის შედეგად დანგრეულია მარცვლეული საცავები. გავრცელებული ინფორმაციით, ოდესაში მნიშვნელოვნად დაზიანდა საზღვაო სადგური. ახლოს მდებარე სასტუმროში კი ხანძარიც გაჩნდა. კრემენჩუკზე მომხდარი სარაკეტო თავდასხმისას დაზარალებულთა რიცხვი 55-მდე გაიზარდა. დაიღუპა ერთი ადამიანი. სტაციონარში მკურნალობას განაგრძობს 19 მოქალაქე, მათ შორის ერთი ბავშვია. პარალელურად რუსული მხარე ავრცელებს ინფორმაციას, რომ რუსეთის ქალაქ ტულას რეგიონზე თვითფრინავებით თავდასხმა მოიგერიეს. წინასწარი მონაცემებით შემთხვევას მსხვერპლი არ მოჰყოლია. უკრაინის პრეზიდენტმა კი ყოველდღიურ ვიდეო მიმართვაში ამერიკაში ვიზიტისას მიღწეულ შეთანხმებებზე ისაუბრა და აღნიშნა, რომ უკრაინის თავდაცვის სისტემა კიდევ უფრო გაძლიერდა.